pandemia țignis magazinebis taruebsats daetqo. Magazinebi momkhmareblebs axal gamotsemebs zvelepuris sikhshirit vegars tavazoben. Zogierti țignis tiraji ukve amoitsura. Axali gamotsema ki igvianebs. Gamomtsemlebi amboben rom finansur problemebtan gamklaveba ziritad shemtkhovashi tavadve moukhdat da motkhovnis miukhedavat mtavrobis gan dakhmareba amdromde ar miukhiat. Krizisis gadalakhva gansakutrebit mtsire biznes gauchirda. Mati natsili daikhura. Scuoli teme romelic, o catetă de sectori, stau hmare, basi toalici, ne-am dat seama, tocmai arta arcerti, arșe surule bula, e sara viska u toalici, ne-am dat, aki tangamum dinare, sectori surule, dar ce tau visim, ki toalici simedze, da, era tocmai unde, dar ce sa utari tau vis, tu itga, dar ce nis imedat, da, e princip și pe adrem de crțel de ban. Ჩვენ ქონდათ ანაკლისებიც, მაგალითად, რაღაც რეგიონში დავკარგეთ ერთი წიგნის მაღაზია, რომელიც დაიხურა ზუსტად პანდემიის გამო და განსაკუთრებულად პატარა გამომცემლობებს გაუჭირდათ. Იყო ასეთი შემთხვევები, როცა დაიხურა წიგნის მაღაზიები დროებით, ან დიდი ხნის განმავლობაში, ისეთი ტემპი ზოგიერთ გამომცემლობას არ აქვს, როგორც ადრე ქონდა ისეთი ინტენსივობა და ახალი წიგნების გამოცემას ცრუბი გულისხმოთ ამ მიმართულებით. Ჩვენც უამრავი ისეთი პროექტი ვერ განვახორციელეთ და ბევრი წიგნის გამოცემა დავაგვიანეთ თუნდაც დროში. Წიგნის მაღაზიებისა და გამომცემლების აბსოლუტური უმრავლესობა ოპერირებას შემცირებული შემოსავლებით აგრძელებს. Კომპანიების მოგება ზოგ შემთხვევაში განახევრებულია. Პანდემიის გამო გაზრდილმა საოპერაციო ხარჯებმა და ლარის კურსის გაუფასურებამ წიგნის ღირებულებაზეც იქონია გავლენა. Წიგნების ნაწილზე ფასების შენარჩუნება მოხერხდა, თუმცა რიგ შემთხვევაში წიგნები 15%-ით გაძვირდა. Ჩვენის მხრივ ფასდამატება არ გაგვიკეთებია, მაგრამ თვითონ გამოცემების ნაწილში იყო, რაც ლოგიკური იყო, იმიტომ რომ თვითღირებულება ძალიან გაიზარდათ პროდუქტის შესაბამისად არის ზრდა ფასებში. Ან ბევრად მოკრძალებულად შემიძლია ვთქვა, ვიდრე რეალურად დღევანდელი ინფლაცია თუ არსებული ეკონომიკური მდგომარეობა მოითხოვს. Ბევრი რამ ქაღალდიდან დაწყებული, რომელზეც წიგს ბეჭდავთ, შემოდის საზღვარგარეთიდან, ეს არის დაკავშირებული ლარის ცვალება, კურსის ცვალებადობასთან, იმიტომ რომ უცხოურ ვალუტაში გვიწევს ბევრი რამის შეძერა, მათ შორის საავტორო უფლებების გადახდაც, როდესაც თარგმნილ წიგნებს გამოვცემთ, ძალიან ბევრი მსგავსი ხარჯია და უბრალოდ კოლოსალურად იზრდება ჩვენთვის წიგნის თვითღირებულება და შემდეგ იძულებული ვართ, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი წიგნის ფასსაც შეეხოს. Sfero, რომელიც ბოლო 10 წლეულია რეგიონში ლიდერის პოზიციაზე იყო, დღეს დაპაუზებული პროექტების გაგრძელებისთვის იბრძვის. Წიგნის გამომცემლები და გამავრცელებლები ფიქრობენ, რომ გაჩერება გაქრობას ნიშნავს. Ამიტომ მკითხველისთვის ახალი თარგმანებისა და გამოცემის შეთავაზებისთვის აქტიურად მუშაობენ. Gacereba nișnaus gacrobas, gacereba nișnaus imas rom rotunda chamoshor de am speros da choen gavam semlebi stilobt rom ar gauchernit da rogorc daqebuli proektebi ukve mkitkhvelistvis zalyan popularuli da iseti proektebi romis qovel akhal tsiks mkitkhveli gasakutrebit elodeba artsis proektebi gavacherot da სიახლეებიც შევმატოთ. Დაიწყო მოძრაობა, შეიქმნა ახალი გამოცემები, მიდის ახალ წიგნების დაწერაზე მუშაობა, მიდის ახალი თარგმანის გაკეთებაზე მუშაობა, რაც ძალიან კარგი არის, მაგრამ ეს სრულყოფილად რო აღდგეს, მინიმუმ ალბათ რაღაც წელიწადი, წელიწადნახევარი, ორი წელი უნდა გავიდეს იმისთვის, რომ სტაბილურ გარემოში გამოცემლებმა შეძლონ რაღაცა გრძელვადიან რეჟიმში დაგეგმონ, სწორად გადაანაწილონ თავისი ფინანსები. Სხვა სექტორების მსგავსად წიგნის ბიზნესისთვისაც მომავალი ბუნდოვანია. Ძველ ტემპებთან დაბრუნების მოლოდინი მხოლოდ პანდემიის დასრულების დროზეა დამოკიდებული.